მთელი მსოფლიო ახლა 15 აგვისტოს ალასკაში დონალდ ტრამპისა და ვლადიმერ პუტინის შეხვედრას ელოდება, მათ შორის უკრაინელებიც. კიევის მცხოვრებლებს პრეზიდენტ ტრამპის მიერ რუსეთთან სამშვიდობო შეთანხმების შესაძლებლობაზე განსხვავებული აზრი აქვთ. ნაწილს ომის დასრულება სურს, მათ ოჯახის იმ წევრების შინ დაბრუნება სურთ, რომლებიც ჯარში მსახურობენ, თუმცა ნაწილი მიიჩნევს, რომ მოსკოვთან კომპრომისზე წასვლა დაუშვებელია. Зараз у нас наступ від ამჟამად არ გვაქვს შესაძლებლობა ჩვენი ტერიტორიების დასაბრუნებლად შეტევა დავიწყოთ. მე ასე ვხედავ. თუმცა იმისთვის, რომ თავიდან ავიცილოთ ადამიანების სიკვდილი, შეგვიძლია უბრალოდ შევაჩეროთ სამხედრო ოპერაციები. ხელი მოვაწეროთ რაიმე სახის შეთანხმებას, მაგრამ არ დავთმოთ ჩვენი ტერიტორიები. არ მივცეთ რუსეთს ისინი. Ми віддаємо Звичайно, за умов რა თქმა უნდა, აუცილებელია დანაკარგის კომპენსაცია და შესაძლოა რეპარაციაც. რა იქნება თუ ყველაფერს დავთმობთ და სანაცვლოდ არაფერს მივიღებთ? როგორ ვიქნებით? შეიძლება ეს კაპიტულაცია არ იყოს, მაგრამ დანაკარგი იქნება. Можливо, не ზოგიერთი მოქალაქე ოპტიმისტურადაა განწყობილი, თუმცა თვლის, რომ შეთანხმების პირობებს უკრაინის მთავრობამ ყურადღებით უნდა გადახედოს. მოქალაქეები ამბობენ, რომ ერთ-ერთი პირობა რუსეთის მიერ უკრაინისთვის რეპარაციის გადახდა უნდა იყოს. Чесно, я маю გულწრფელად რომ ვთქვა, ამ საკითხზე ორი აზრი მაქვს, როგორც ადამიანს, რომელსაც უყვარს თავისი ქვეყანა, არ მინდა კომპრომისზე წასვლა. თუმცა ამდენი მსხვერპლის ნახვისა და იმის გათვალისწინებით, რომ დედაჩემი ახლა ნიკოპოლში დაბომბვის სამიზნია, მამა კი იბრძვის, მინდა ყველაფერი მალე დასრულდეს. მესმის, რომ ბევრმა ადამიანმა შესაძლოა სახლი დაკარგოს, მაგრამ თუ გავაგრძელებთ, შეიძლება უფრო მეტი დავკარგოთ. Може втратити свою домівку. 15 აგვისტოს ალასკაში ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი და რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი სამ წელიწად ნახევრიანი ომის დასრულების გზებზე იმსჯელებენ. უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ განაცხადა, რომ შეხვედრის დროს კიევის გარეშე რაიმე სახის სამშვიდობო შეთანხმების მიღწევა ამ პროცესს შიხში შეიყვანს.